Meget labai gėdavo mašiulį, buvo savo sėlarot, kad gėlį tavo mašiulį, nehrūjė. Kartą vis kultūrės ir sportos ministrija, čia sėtom vis bat nusulkų tarėti čia įvėjimo atgėlėrį, romalis kūrė kaip štantai vis pėrus. Kalbą to nebūtų, bet ten dabar. Dalė mintą lėsiu, tukės kalbų skoribas, kas sėpų trebėt bolo periodisas, tukit kent znaut. Tukent skolaš, tukent kolektyv. Kiek nepatys problemai რომელსაც თქვენ ვერ დაძლევთ, ანუ რაღაც შემთხვევაში გამოიჩინეთ ან სისუსტე, ან ვერ იყავით ვთქვათ პრინციპულები, ეგ უთიერთობა უნდა გავარკვიოთ ჩვენ დროს. Მე პირობას გაძლევთ თქვენ და მე შემიძლია ამ შემთხვევაში ვილაპარაკო აი ამ ხალხის სახელით, ვინც თქვენ წინაშე არის დღეს და ნუ ალბათ მნიშვნელოვან ცნობად იმ ხალხის სახელით, ვინც სამინისტროში მუშაობს, თქვენ არავინ არაფერს არ შეგაცუქებთ გარდა იმისა, რაც ეხება სკოლას. ამას ვამბობ სრული როგორი გითხრათ, პასუხისგებლობით. თუკი ერთ შემთხვევაშიც კი თქვენ შეამჩნიეთ, რომ თქვენ დებულოთ ისე დავალებას, რომელიც ცდება თქვენს სასალო პროცესს, თქვენ შეგიძლიათ ხმამაღლა განაცხადოთ ამის თავობაზე ყოველგვარი მორიდების გარეშე. ეს იყო ნამდვილად დემოკრატ ადამიანთან შეხვედრა და სხვა სხვა მიდგომა არის განათლების სამინისტროდან წამოსული. ვიდრე აქამდე იყო პირველ რიგში ნიშანდობლივი არის ის, რომ უნდა მოხდეს სკოლების დეპოლიტიზაცია, ანუ სკოლისათვის მნიშვნელოვანია მხოლოდ სასწავლო პროცესი, მხოლოდ სწავლა, მხოლოდ მოსწავლე და სხვა პოლიტიკა სკოლას უნდა ჩამოშორდეს. მაგ განაცხადა, რომ სკოლის დირექტორები არიან ღირსეული ადამიანები, რომ მათ შეუძლიათ ნებისმიერ დონეზე, მათ უნდაც მასმედიასთან, საზოგადოებასთან გააკეთონ ის განცხადებები, რომელთაც თვითონ მიიჩნევენ მართებულად და ამ მხრივ არანაირი ცენზი მათ არ ექნება. სასამო უნდა იყო, რომ პირადად მინისტრისგან გავიგეთ ეს ინფორმაციები. ჩვენთვის მისაღებია, კერძოდ უკრა მაინც სხვა კუთხით და სხვა სტილით მუშაობთ, თუმცა არის რაღაც რაღაცები, რაზეც ალბათ ცალკე შეხვედრა იქნება და კერძო სკოლასთან ცალკე რაღაცები გადაწყდება. ეს მკივნეული საკითხი სხვა საჯარო სკოლებში შეიძლება, რომ მთლიანობაში ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ასეთ თავისუფლება არის და არის საშუალება თვითონ გადაწყვეტო რა გააკეთო, როგორ გააკეთო იმ კანონების ჩარჩოში, რასაც ჩვენ ეროვნულ სასწავლო გეგმა გვთხოვს. საოცრად თბილი ურთიერთობა გამოიკვეთა, საოცრად დადებითი აურა შემოიტანა და რა თქმა უნდა ეს არის სტიმული ყველა ხელმძღვანელისათვის, ყველა დირექტორისათვის, რომ უკეთესად წარმართოს თავისი სამუშაო. დღეს შევხვდით ქობულეთის რესურს ცენტრში, ქობულეთის მუნიციპალიტეტის სკოლის დირექტორებს. ასე ჩვენს პოლიტიკას, უბრალოდ ალბათ სახელმწიფო პოლიტიკას განათლების დარგში ძირითად პრიორიტეტებს, ასევე გარკვეულ მონახაზს ვაკეთებთ ჩვენი სამინისტროს ბიუჯეტის ძირითადი მიმართულებებისა, თუმცა ჯერ კიდევ პროექტის სახით არის და უახლოეს ნამუშევრებში დამტკიცდება. ამავე დროს ისმენთ სკოლის დირექტორების პრობლემებს, რადგან უფრო უშუალოდ პირველ წყაროზე მიიღოთ ინფორმაცია ამის თაობაზე. მაგრამ მათთვის არსებითი არის ის თემა, რაზეც ჩვენ ამახვილებთ თავიდან ყურადღებას, ჩვენი სკოლა უნდა იყოს დეპოლიტიზირებული, რაც ყველაზე არსებით და მნიშვნელოვანი დროინდელ ეტაპზე, და ამავე დროს ვთავაზობთ დეცენტრალიზაციის ახალ მოდელს, რაც სამინისტროს თავისი ფუნქცია იქნება, რესურსები თავისი ფუნქცია, სკოლის დირექტორებს, სკოლის პედაგოგურ კოლექტივს კიდევ თავისი ფუნქცია. ალბათ განათლების სამინისტროს ჰქონდა ორი ეტაპიანი შეთავაზება, ერთი ეს უნდა მოეგვარებიათ უშუალოდ სკოლის ფორმატში და თუ კი აქვთ კიდევ სხვა პრეტენზიები, ამას ალბათ განათლების კომისია, თუმცა მართალი კითხოთ მოგოლუნდე აი კომისიის უფრო მოსლების თაობაზე არ არის ინფორმირებული. ალბათ ესეც ისეთი კოლეგიალური კომისია იქნება, სადაც განიხილება გარკვეული პრეტენზიები, თუმცა უნდა მოგესალმოთ, რომ ყველაზე კარგი ადგილისადმი ამის სამართლებრივი გადაწყვეტა სამართალში.